Чи НАТОს ოპერაციაში მონაწილე ქართული ჯარისკაცების ერთ ჯგუფს უცნობმა ამერიკელმა სურპრიზი მოუწყო. დონბერეზი ამერიკის საზღვაო ძალების მეზღვაურია, რომელიც ძირითადად წყალქვეშა გემებზე მუშაობს. რამდენიმე თვის წინ პერეს ავღანეთში დროებით ჩასვლა მოუწია. Man გაიგო, რომ ქართულ ჯარისკაცებთან მოუწევდა ურთიერთობა. Მანამდე ქართველებს ის თურმე არ იცნობდა. თუმცა მათ შესახებ ბევრი ჰქონდა გაგებული. ამიტომაც გადაწყვიტა მათთვის რაღაც სასიამოვნო გაეკეთებინა. ასე გაჩნდა იდეა სპეციალური ოპერაციისთვის, რომელსაც ოპერაცია ჩურჩხელა გმირებისთვის დაარქვეს. The Churchkella, am I saying that right? Churchkella. Stuart Wambob. ჩამოვიდა თუ არა წავიღე მეტაურისტვის მისაცემად. ერთ-ერთი ამერიკელი მეგობარი, მეგობარი უკვე მეგობარი, თორე მაგ დროისთვის ჩემთვის უცნობი იყო, დამხვდა ჩემს ოფისთან, ეწევდა რაღაც ყუთით ხელში. I had this big box and I said, "დიდი ყუთით მივადე, კიდევ უთხარი საჩუქარი რომ მქონდა და მეტაურის ნახვა მინდოდა. ორჯარისკასთან ერთად გამოდიოდა ოთახიდან და მითხრა რომ მეტაური იყო." ნუ ჯერ გაოცებული ვიცი ვინ იყო, რა იყო, საიდან, როგორ. შემდგომში გავარკვიეთ, რომ ქალბატონი თამარი უცხოს კითხვიდან გვარს ეგნებულად არ დავასახელებს და ამერიკელი მეგობარი ბატონი დევიდი, რომლებმაც ორგანიზება გაუწიეს შეერაგო ძალების ამ კონტინგენტისთვის გამოიგზავნათ ტირეოდენის საჩუქარი. ძალიან ასიაუნები დავჩი და ასე ვთქვა, ის იყო ჩემთვის ზოგადად, რომ ამერიკიდან მართლა წარმომედგინა, რომ ვინმე შეიძლებოდა რომ საჩუქარი გამოიგზავნა. Yeah, they probably all ate him by now. Oh, ალბათ სულ შეჭამეს უკვე. თუმცა ჩემთვისაც იყო ამაში სარგებელი, ახალი მეგობარი შევიძინე. ზოგადად დასაფასებელია და სასიამოვნო არის ის ფაქტი, რომ ვიღაცას ახსოვს საქართველოს ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში და იმსახურება თავის ქვეყანას. We know how dedicated. ჩვენ ვიცით, როგორი თავდადებულები არიან ქართული ჯარისკაცები. ისინი ბაზის დაცვას ხელმძღვანელობენ. ჩვენ ყოველას იარაღი კი გვაქვს, მაგრამ თუ ბანაკზე თავდასხმა მოხდა, ბუნკერებში უნდა შევიდეთ და ქართველებს თავისი საქმის გაკეთება ვაცალოთ. ისინი საკუთარ თავს საფრთხის ქვეშ აყენებენ ჩვენს დასაცავად. ყველა ჯარისკაცის დამსახურება, ვისაც ოდესმეც კი ერთხელ მაინც კი უმსახურია, ან ქვეყნის შიგნიდან ქვეყნის გარეთ და ქონია უცხოელებთან ურთიერთობა, ევროპელებთან, ამერიკელებთან, მათი მაღალი პროფესიონალიზმის დამსახურება არის ის, რომ დღეს ჩვენ ამერიკელ და თუნდაც ევროპის სამხედროებს ძალიან თბილი და კარგი დამოკიდებულება გვაქვს. They punch way above their weight. ისინი მოსალოდნელზე და მოთხოვნილებებზე მეც საკეთებენ. ამერიკისგან, ბრიტანეთისგან, გერმანიისგან ელოდები დიდ რესურსის გამოყოფას. მაგრამ ისეთ პატარა ქვეყნებს, როგორიც საქართველოა, შეიძლება ფული და აღჭურვილობა არ ჰქონდეთ, მაგრამ რაც რესურსების მხრივ არ აქვთ, იმის ანაზღაურებას ძალისხმევით და თავდადებით აკეთებენ. ეს ჩემთვის შთაგონების მომცემია. მათ შემყურეს მინდა უკეთესი ოფიცერი ვიყო. გამხნევებისთვის ამას ვეტყოდი. გააგრძელეთ, რასაც აკეთებთ. ჯარისკაცი ყოველდღიურად არ ფიქრობს იმაზე, რას აკეთებს. დილას ფორმას იცვამს, იარაღს იღებს და მიდის. იმაზე არ ფიქრობს, ვინ უყურებს. ოფიცრების სწავლებას რომ გავდიოდი, ყოველთვის გვეუბნებოდნენ, რომ ყოველთვის ვიღაცა გამოწმებს და ყოველთვის ვიღაცა გბაძავს. ქართველები ქაბულში, სწორედ ის ჯარისკაცები არიან, ვისაც ყველამ უნდა მიბაძოს. ხუჩაბაც ამერიკა